მოგესალმებით არაბეთის ნახევარკუნძულიდან. მზე, ცხელი ქვიშა და უსასრულო უდაბნო, რომელიც დღეს ხელი ღამე ჩემი სახლი გახდება. საქართველოდან რამდენიმე 1000 კილომეტრი ზუსტად იმისთვის გამოვიარე, რომ აი ამ უდაბნოში მთელი ღამე გავატარო და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი თქვენ მოგიძუნათ. მაგრამ მანამდე მოდი გეტყვით თუ როგორ მოხვდი აქ. ერთი კვირის წინ ევროპაბეთმა, რომელიც ჩემი არხის გენერალური სპონსორია, გამომიგზავნა აი ასეთი უცნაური ყუთი, სადაც იყო წერილი. ვიცით რომ ექსტრემალური აქტივობები და საკუთარი თავის გამოცდა გიყვარს, ამიტომ შენთვის ერთი ასეთი გამოწვევა გვაქვს. უკაციელ უდაბნოში მთელი ღამე უნდა გაატარო. ხუთში რამდენიმე ნივთია, რომელიც იმედი გვაქვს ამ გამოწვევის შესრულებაში ცოტათი მაინც დაგეხმარება. ხო და ესეც ასე მომედი უკაციელ უდაბნოში, ხმები ჯერჯერობით ლამაზი ხედებით, მომოდები დაღამებას, რომელიც არც კი ვიცი რა სპირდება. სისხლივით არის ხალხო. თუ აიმე რა ჩქარამილებს? მარტო არ ვარ ხალხო, რა მაგარია. ნუ არ გადავ, რა რომანტიულია. ერთად უნდა დავთქვეთ აი ამ სანახაობებს. ამ ბოლო წამებში ჩემგან განსხვავებით ალბათ ნახეთ რამელის მომდენო 12 საათი და იმედი მაქვს ამ კადრებში ველები, ხოჭოები, კოღოები და ქვიშის ქარიშხალი არისო. მეგორებო, სანამ გავაგზავნოთ, არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რადგან 200000-ზე ძალიან მაგარი ამბავი გვაქვს დაგეგმილი ევროპაბეთთან ერთად. ეხლა კი მოგიყვები თუ როგორ მოხვდი აქ. ესე იგი, რამდენიმე 1000 კილომეტრი ვიფრინე თბილისიდან და შედეგად ჩავედი მასკატში, ომანის დედაქალაქში. მასკატიდან კი ვიქირავეთ ავტომობილი და 200 კილომეტრი ვიარეთ დაახლოებით. გზად შეხვდა ულამაზესი ხედები, ძალიან ეგზოტიკური და განსხვავებული, განსაკუთრებით ჩვენთვის, იმიტომ რომ თამაშებში თუ გინახავთ ხოლობს გავსი ადგილები და მსგავსი შენობები. რუკისა და ადგილობრივების დახმარებით მოვაგენით უდაბნოს, რომელიც არის ძალიან დიდი და კონკრეტულად აი ეს ადგილი ავარჩიე ჩემი ჩელენჯისთვის. ეხლა აი ამას ჩემს ყარავს, აი აქ გავშლი. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ძალიან იდეალური მზე ჩანს, ვიცი რომ ძალიან მალე გამდება, ამიტომ სასწრაფოდ უნდა მოვასწრო აი ამ კარვის აქ გაშლა. ყველაფრის მოწყობა იმისთვის, რომ შევხვდე ცივ ღამეს ძალიან მომზადებული. დავიდა. გონი ეგარის, რა სიტყვით? ავარია ქარმა არ დაგვარტეს, იმიტომ რომ ძალიან უბერავს, არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ქვიშაც კი მოაქ და საბოლოო ჯამში დაძინების წინ ალბათ მოგვიწევს სხვა პოზიციის ნახვა. მეგობრებო, ვინც არის ჩემი არხის გენერალურ სპონსორთან ევროპაბეთთან ერთად 200000 გამომწერზე ვათამაშებთ ავტომობილს და ერთ-ერთი ჩემი გამომწერი ავტომობილს მიიღებს აჩუქრას. ამისთვის ძალიან მარტივი ორი წესია შესაძლებელი. პირველი, გამოიწერო ჩემი არხი და მეორე, შეასრულო წესი პირველი. ეხლა კი გავაგრძელოთ მომზადება. ცივი და ქარბუქიანი, იმედი მაქვს არა, ღამისთვის. აი აქ რადევს თქვენი აზრი. Red Bull Georgia-ს ჩემი მეგობრების და Red Bull Oman-ის დამსახურებით გუშინ მომივიდა ფელი 5 Red Bull-ი, რომელიც ეხლა აი ესე გამოიყურება და რა ცივია. როდესაც ძალიან ცხელა, ალბათ ამაზე მაგარს ვერაფერს დავლებდი ეხლა. დაიწყება მალე მსის ჩასვლა და რა თქმა უნდა მსის ჩასვლას თქვენთან ერთად უნდა შევხვდი. მაქვს კონკრეტული ნივთები წამოღებული, რომელიც ევროპაბეთმა გამომიგზავნა და რომელიც ასევე შევიძინე. თუმცა ჩემი სახლის ჩელენჯის განსხვავებით ვარ უცხო ქვეყანაში, უცხო ადგილას, უდაბნოში, სადაც არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს. ან ძალიან შემართებით ვარ, იმიტომ რომ ევროპაბეთთან მაგარად წეს რომ კონკრეტულად აი ამ ჩელენჯში დავიჩელენჯებინეთ, დიდი სიამოვნებით დავთანხმდით და აი ესე დაუგეგმოთ ექსპრომტად და პირდაპირ სრული მონდომებით გამოვეშვით ომანში. ეხლა აქ ვარ და შემიძლია გითხრათ, რომ რამდენიმე დღის წინ არც კი ვიცოდი, რომ აი აქ მოხვდებოდი და აი აქ ვიდეოს გადავიღებდი ქართული YouTube-ისთვის. მიუხედავად იმისა, რომ არ ვართ მილიონობით, მიუხედავად იმისა, რომ ამ სფეროში არ ტრიალებს დიდი ფული, შესაძლებელია ესეთი რამე, რომ ერთ დღესაც ქართული YouTuberi ომანის ერთ-ერთ კუთხეში, სადღაც უდაბნოში იჯდეს და იღებდეს თელი ღამის ჩელენჯს. ზე ჩავიდა თითქმის, ყველაფერი უფრო მიწყნარდა, მაგრამ ძალიანაც მომწონს თქო ეს სიწყნარე, რო გითხრათ, მოგატყუებთ. ზის ჩასვლასთან ერთად ყველაფერი შეიცვალა. ცხელი უდაბნო ერთ წამში გაქრა და სრულ სიმძლეში აღმოჩნდა. ესეც ასე შემოგვახამდა. როგორ ახართ მეგობრებო? კიდე არ მჯერა რომ აქ ვარ ხალხო? მე უდაბნოში ვარ! მაგარია. მოკლედ მეგობრებო, არ ვერ წარმოვიდგენდი რომ ესეთი სასიამოვნო და ესეთი საინტერესო იქნებოდა აქ ხოქნა. თუმცა იმასაც ვერ წარმოვიდგენდი რომ ესე მალე დაგამდებოდა. სულ რაღაც 10 წუთში მოხდა საოცრება. ჯერ სანამ კამერას წესიერად მიუშვერდი და გადავიღებდით, გააზრებას კი ვერ მოვასწარი რომ დაღამდა. ანუ ისეთი სასიამოვნოა ეს ყველაფერი რომ არ ვიცი რა. და პირველი ცოცხალი არსება ვნახე ხალხო უდაბნოში. ეი, ოღონდ არ მიკმინო. რა დერსკი ხოჭო გაიჩითა ნახე. პირველი ცოცხალი არსება ვნახე და რა თქმა უნდა უნდა გავუშავო რა მაგარ ნაკვალებს ტოვე. მინდა უთხრა YouTuberებს რომ დაიჯერეთ თქვენი თავის, დაიჯერეთ იდეების, ნებისმიერი გიჟური იდეის, რაც კი გექნებათ და თუ ეს პრაქტიკულად გამოსვლადია, ჩათვალეთ რომ ძალიან რეალურია ჩვენთვის. ანუ ემოციების ქვეშაა, იმიტომ რომ ესეთი საინტერესო ღამე, მე მგონი რომ, არ ვიცი, ჯერ არ მქონია. მოდი ეხა ესეთი რამე გავაკეთოთ მეგობრებო. ამას ცოტა გავხსნი. ანუ მიუხედავად იმისა რომ დაკეტილია ეს კარავი, მაინც ქვიშით არის სავსე უკვე. მოკლედ კარგი კარავია, საყიდელი, ისეთი რა.
რო დაბრენდავ და ასე შემდეგ. ესეც ძალიან ცოტა ნივთი უნდა მქონდეს, მაგრამ უსაფრთხოებიდან და ყველაფრიდან გამომდინარე, ვეცადე რომ ყველაფერი წამომეღო და მე მგონი ცოტა ზედმეტი მომივიდა. თან ჩემი მეგობრებისგან განსხვავებით, გამოცდილი არ ვარ კარვით ღამის გატარებაში. ამიტომ შემეძლო თუ არ შემეძლო, ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა, ყველაფერი წამომიღე. ანუ ამით მიხვდით ალბათ. მოკლედ მოდი დაურეკოთ თეოს და კირას, იმედი მაქვს, ხვიძავთ კი არა და ეღვიძებათ. აი ესეთი სიტუაცია მოკლედ. ეს არის ჩემი კარავი, ეს არის ჩემი კამერა, რომელიც აქ მიხენია. აი აქედან მოკლედ ეგრევე დროფია და მთელი უდაბნო მოჩანს. რა ხდება სახში? ცოტა იცივა, მაგრამ არც ისე რა. ხუდი და ეგ არის, უკვე თბილად ვარ, მაგრამ ცოტა ხანში მგონი კიდე აცივდება, იმიტომ რომ ნენდლა იმატებს რა. კირა! რატო არ მოხვედი, мама? სადა ვარ? მოდი შენც განახე უდაბნოს. ნახე? აი კარავში არის, ნახე? კარავში. აი ესეთი სახლი მაქვს ეხა მე, მა. მორიელები დაიარა. მორიელები არა, მაგრამ ხოჭო მყავდა სტუმრად და იმედი მაქვს ამაღამ გველებიან რამე არ მეყოლება, იმიტომ რომ რო დამინახე ეს ხოჭო, ანუ არ მეგონა რა რომ მოდიოდი რომ რამე ცოცხალი შემხვდებოდა. თეო ერთხელ მარტო წამოვიდეთ უნდა უდაბნოში რა მედაში. მართლა გეუბნები, იცი რა მაგარია? არა, ერთი ხოჭო იყო ეგ არაფერი. ერთი ყველაზე საყვარელი ფილმი არის მუმია. მუმიას ნუ შეადარებ ხა, არ მინდა მუმიები და საშინელები ხო? კოცნით გეხვევით და იმედია გნახავთ ზეგ. საუბარი შედგა და თავს ისე მარტო აღარ უძნობ როგორც აქამდე. მოკლედ ევროპაბეთიდან მომწერეს, როგორ ხარო, რა შვებიო, ხო ცოცხალი ხარო და ჩავგდე ფოტო ჩემი ამ კარავთან გადაღებული და არ ჯობდა 24 საათის სპაში გექნავან რა მეო და რა მივწერე იცით? 200%-ით ეს მინდოდა მეთ და სრული პიზდეცია თქო რა. დანარჩენს ვიდეოში ნახავენ ალბათ და ფოტოებში. მოკლედ კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხო, სანამ უდაბნოსკენ დავიძრებოდი, მანამდე გავიგე დილით, რომ რუსეთმა ხუილო პუტინმა დაიწყო ისე ომი. 1000%-ით გვერდში ვარ უკრაინელი ხალხის, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში თქვენც იცით, რომ საფხულში მათთან ერთად ვისწავლეთ ხაიდაივინგი, უკრაინელები გავიცანი მაშინ უკრაინის მიწაზე ვიცხოვრე, რამდენიმე კვირა ორჯერ ვიყავი ჩასული და რაღაცნაირად ჩემი გახდა ეს ყველაფერი, კონკრეტულად ის ტერიტორია, სადაც მე დავფრინავდი. ეს იყო ძველი მიყევებული ბაზა და სკაიდაივინგის სივრცე. ეგ ადგილი არის ახლა აღებული. მაგ ადგილას დაიხოცა ადამიანები, მაგ ადგილას ჩამოვარდა რამდენიმე თვითმფრინავი და ეგ არის ერთ-ერთი მთავარი შეტაკების ადგილი. ჩემი სრული მხარდაჭერა უკრაინას და უკრაინელ ხალხს და თუ რაიმე შემეძლება ჩემი რესურსებით, ეს იქნება პირადი სოციალური ქსელებით თუ ასე შემდეგ, 100%-ით ზადვარო დავეხმარო და იმედი მაქვს ყველა ქართველი ამას ფიქრობს. თუმცა სამწუხაროდ ყველა არა. მოვიდა ჭამის დრო. მალე შევჭამთ. გვაქვს, ცეცხლი გვაქვს, მეგობრებო. ქვიშას თუ გადმოუყრით აქედან? საჭმელი გვექნება. ეხა თუ დაგვიბერა, ჩათვალეთ რომ ზიზამოსვლას აქ ვერ შევხვდები. მე მგონი ნენდლა უნდა დავიწყოს კემპინგისთვის მომზადება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი საერთოდ პირველია და ძალიან მოყვარული ვიყავ ეხა მოსული რა, მაგრამ არა უშვის. ეხა ის გადაგვჩენია რომ ერთჯერად სუპი გავაკეთოთ. ერთჯერად სუპს ძალიან ხშირად ჭამდი ხოლმე სამსახურში, როცა მუშაობდი შუადღის ცხოლმე კი არა და ეხაც ხშირად გეახლებით ხოლმე, იმიტომ რომ მაგრამ დაასწორებს ხანდახან რა. სოუსები გავუშვათ ყველაფერი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გავიგებთ აკაურობის გემოს. სისხლივით არის ხალხო. როგორც აი როგორი იცი, აი შედედებული რო არის თითქმის ეგეთი სისხლის ფერი აქვს, მაგრამ სულზე ხვდები რომ წესით გემრიელი უნდა იყოს. მოკლედ სანამ ბოლომდე გაკეთდება, იმიტომ რომ არ მინდა რომ აქ ხა გახვეულო საჭმელი ჭამო, გარეთ გაგახედებ. ფიშა როგორ გაყინულა? ძალიან ცივია. რამდენიმე საათია აქ ვარ და კბილებში სუფრიშის კაცკაცი მესმის. მეგობრებო, გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი. არა, მე პასუხობ. ნახოთ როგორია ქვიშიანი არაბული ერჯერადი სუპი. აუ ძალიან ცხარე თუ არის? აღარ მინდა რა. მეყოფა ცხარეები. ომარ, მოკითხებ. მე ხანდავე. ჩემ ბეც რომ ვაიმე! რა ცხარეა, ბიჭო! აუ ძალიან ცხარეა, ის соуსი ყველა არ უნდა მექნა. აუ არა და რა кайია, თბილი, გემრიელი და დაიცა გავწუროთ იქნება კარგად. ეს სისხლივი წითელი მეგობრებო, ცხარე соуსი ყოფილა. ნახლა ძალიან ცხარეა. 300 სკოლვილი არ არის, მაგრამ ორი იმდენი წყლის ხარჯი მექნება და Red Bull-ის მაგ იმაქ ბევრი, მაგრამ არც სნიკერ შევჭამ ჩემი. კიდე ავადუღო წყალი და ყავა მაქვს და ყავას დავლევ. აბა ცხელი ლატეს დროს მოვიდა. Nice. ლატეც. ვო! მიშასავით გამოიყურება თქო უნდა მითქვა, მაგრამ არ დამცალდა. კარგად გამოიყურება, ძალიან აქაფდა. სნიკერსი თუ მარსი? არა, არ მჯერა რა, რო ეხა მომიჩი. სადღაც შუა უდაბნოში ვარ, სადღაც ომანში. კარგია. სადღაც თეთრი თაგვი გაიჭიტა ხალხო და ვერ დავიჭირე, რომ გადამეღო. აი. გავაძრე. ვაიმე, რა ჩქარამირბის? ბუდები პოვე. თაგვის ბუდები პოვე ხალხო. რას ამბო? აი. ჯუჯუნა. ხრის, გამალებით ხრის. მოკლედ ჩაიკეტა აქ და უნდა გავაძრე.
ვინენა უნდა დაღო. თეთრი თავია და უნდა განახო. მარტო არ ვარ, ხალხო, რა მაგარია. ნახე, რა მაგარი ტიპია. ხრის მეორე გასასვლელ ხრის სადღაც, ხალხო. ნახე. რა მაგარი კაცია! კასმიკეტო ბიჭო, მარტო ვარ ადამიანი გამესვათენებდა. ტიპი რანაგებიათო, კარსკეც. ნახე, რაკნა ბიჭო. ოპა, რას მუშაობ ზმა. ხედავთ, აი აი აი, გამოვიდა. ესე იგი, ეხლა ამას არ დავაყენებ და მე ძალიან ჩუმად ვიქნები. ერთი ორჯერ კი გამოყო თავი, მაგრამ მიგვატოვა ჩემმა პატარა მეგობარმა. სადაც არის თაგვი, იქ ყოველთვის არის ის, ვინც მასზე ნადირობს. კატა არა, ხო და რა დამაძიმებს თან. ესეც ჩემი კარავი, ყავა გამიცივდა ხალხო, ჩემი ყავა, მაგრამ ყავა ვისახსოვდა. აი ზუსტად აქ შემომიხტა და ამ ადგილას რო დამინახე, გავეკიდე, მეთქი იქე მოვიკითხო, მაგრამ უარზე იყო. ამასობაში ერთ შემოჩნი ისე ქარი ჩადგა, ყველაფრის უფრო ისე მარტივად დაალაგება შემიძლია რა. კარვის დალაგებაში ისე გავხურდი რომ უდაბნოს ციცივე სრულიად გადამოვიდა. ესე იგი, ესეთი იდეა მომივიდა. რა კი ესე სანთები წამოღებული მაქვს საკმარისი რაოდენობით? კარვის ირგვლივ ავანთებ დავაწყობ ჩირაღდნებივით და მე მგონი ლამაზი სანახაობა იქნება. ძალიან მინდოდა მის გაკეთება და მოდი გავაკეთეთ. ეგ არის. მოდი შევხედოთ ერთად. აი ესე. ხო არ გადაობ, რა რომანტიულია. აგიარეთ ეხა რომ აი აქ თეონა უნდა წამოსულიყო ჩემთან ერთად და დაუწერეთ მეგობრებო კომენტარებში რომ გიორგისთან ერთად წადითქო სამოგზაუროთ იმიტომ რომ მეტი რაღა გავაკეთო მერჩები მართლა ვიზახე მერჩები გავკეთოთ ესე არა მაინც ციცივა რა და გამახსენდა რომ ევროპა ბეთმა ლედიც გამოგიგზავნა საძილეტო მარაზე ალბათ ვერ მაიფიქრა მაგრამ სპეციალურად არ წამოვიღე იმიტომ რომ არ ვიცი მეთქი იგი არ ეციება თქო ალბათ ხო ჯობდა კიდეც მაგრამ არა უშო სპლედის მეყოფა გურამე ცოტას გავუძლებ ეხა სულ მართლა სპაში რომ დომოდა დარჩენა შეიძლება დავრჩებოდი. კი, და საყვარელი კლედია. ამასობაში ხამის 2 საათი ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე გათენდება, ამიტომ ცოტას მოვასწრებ, რომ წავიძინო და რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით ძალიან ძალიან ლამაზი კადრებით. 3, 2, 1. რთული ღამეა. ექვსის ნახევარია მეგობრებო, რაც ნიშნავს, რომ უნდა ავდგეთ. რამდენიმე წუთში მზეა მოვა, თვალი ამოსულა უკვე. ძალიან ძალიან ცივა. გარეთ ყველაფერი ისე ვისია, ქვიშა, ცა, ვარსკვლავები და შიგნით ძალიან ცივა. გავიმზადოთ და გავიდეთ გარეთ მზის ამოსვლის შესახვედრად. და დაიწყო გათენება მეგობრებო. ულამაზესი ხდება ახაურობა უკვე. მე ამოვედი ჩემ ტენტთან ცოტა შემაღლებულზე. აი შეგახედებთ სად გავატარეთ ჰელი ღამე. აი ამ ადგილას საიდანაც ძალიან ლამაზი ხედია, როგორც იქით, ასევე აქითაც და სისამოსვლას ველოდები ერთად უნდა დაუტყვეთ აი ამ სანახაობით, იმიტომ რომ ზესთან შეხვედრა ყველგან არის ინდივიდუალური, ყველგან არის განსხვავებული და რა თქმა უნდა ძალიან განსხვავებულია უდაბნოში. იმედი მაქვს რომ მეყოფა აქაურობის სრულიად დიალურად ასათვისებლა ძალიან ლამაზია. დაუფიქრებლად გავატარებდი მეორე სრულ ღამესაც და დღესაც აქ და კიდე ძალიან ბევრს. მოკლედ სად ვართ მე, დრონი და ჩემი კარავი იმისთვის რომ ზე ამოვიდეს და აი ნენელა ჩდება ხალხო. ნენელა ნახეთ. ომანში გათენდა, მზე ამოვიდა. რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი ღამის ჩელენჯი, რომელშიც ევროპა ბეთმა გამომიწვია, შესრულებულია და თან ჩემი აზრით იდეალურად. გარდა გავიწეთ, რომ ჩელენჯები ამით არ თავდება. წინ გვაქვს ძალიან სერიოზული, ძალიან მაგარი გამოწვევა 200,000 გამომწერზე, ასე რომ არ დაგავიწეთ, გამოიწეროთ ეს არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო და რა თქმა უნდა დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. ძალიან მიყვარხართ, დროებით შემდეგ შეხვედრამდე. Sasa ina hi bortirei Allah ve kay mahay
يرتبي لي على هاي يرتبي لي على هاي ظل بركاي محاي يرتبي لي على هاي